არა მოიცა, ეს მუსიკა არა. ბოლო პერიოდში სულ სხვადასხვა ლოკაციებზე გასვლა და განსხვავებული თემების გაკეთება მიწევდა. ამჯერად კი ვიფიქრე, რომ ყველასთვის საინტერესო იქნებოდა ჩვენს არხზე გასული რამდენიმე სტუდიური გადაცემის შიდა სამზარეულოს ჩვენება და იმ ხალხის გამოჩენა, რომლებიც ამ გადაცემას აკეთებენ, მაგრამ არ ჩანან. ასევე მინდა რამდენიმე ისეთი ადამიანი გაგაცნოთ, რომელიც ჩვენთან მუშაობს, მაგრამ არასდროს ტელეეკრანებზე არ ჩანს. მე მითხარი როგორ დავჯდე და დავდები ზუსტად ისე როგორც მეკითხა. ნათია, მოდი შენი საქმის სპეციფიკაზე გითხარი რამდენიმე სიტყვა. მე ვარ პალიტრენიუსის არხის სოციალური მედიის მენეჯერი და შესაბამისად სოციალურ ქსელებში, მათ შორის My Video, YouTube-ი და რა თქმა უნდა Facebook-იც, ვცდილობ, რომ არხის ერთ გადის ყველაფერი მაქსიმალურად ეწოდო. ფეისბუქს და ლაიკებს, მაყურებლებს, ფეისბუქს შეხვალებით, რაც შეიძლება სწრაფად და ხერხია. რომელი გადაცემა არის სოციალურ ქსელებში, ესეთი ყველაზე რეიტინგული? ალბათ რამდენიმეს გამო არჩევას იქნება თავისუფალი თემა, არცოდნა, ასე თუ ისე დღის თემითაც ინტერესდება ხალხი. და ბლიც ინტერვიუებს გაჩნია ვინ არის ხოლმე. ჩვენი ბლოგი რა შევა? ჩვენი ბლოგი შეიძლება რომ გაჩვენო რამდენი ნახვები აქვს და ვინ როგორ გამოეხმაურა. ძირა ყველაზე დასამახსოვრებელი მართლაც პირველი ვიდეო ბლოგი, რომელიც იყო მიწისქვეშა გადასასვლელებზე. სხვა შორის პირველს და შემდეგ რო გააკეთეთ უკვე მერის წარმომადგენელთან ერთად ორივე საკმაოდ კარგი ნახვებია. გამარჯობა. უკვე რადგან მიგონეს? ნათია. ჰა. რა არის შენი საქმე? რა საქმიანობ საერთოდ? ბატის მენეჯერი ვარ, ანუ პროგრამას ვაკეთებ. Ну, а ეთერში რა რის შემდეგ რა გადის, ასევე ვაკეთებ რეკლამებს. მათ მედია გეგმებით, რა თქმა უნდა, და ხელმძღვანელობ საიტებს. ვინ არის ყველაზე მოწესრიგებული ადამიანი, რომელიც გიგდებს დროზე გადაცემებს და არ გაქვს ხოლმე თან ქრონომეტრაჟის პრობლემა მაგასთან? არასოდეს არ მაქვს ქრონომეტრაჟის პრობლემა კეთი ლონდარიძეზე, იმიტომ რომ ყოველთვის მოწესრიგებული არის, ყოველთვის თავის დროზე აქვს ყველაფერი და რა თქმა უნდა ქრონომეტრაჟი 100%-ით 100%-ით ცეცავს. ყოველს ცუდი მინდა. ეს სამცივე კითხვა არის. ყველაზე ცუდი ვინ არის? დაიცა ხოლმე, შეიძლება ვიფიქრო. ვიფიქრე, ვიფიქრე. ჩამოგიტყვი გადაცემები? ხო. Ну, ეს გრაფიკულად ვალუტებს და რაღაცებზე არ ვაპარაკოთ. ხა ისინი, აი მაგალითად ბლიცები. ბლიცები, ну, თამთა ადრე იყო ხოლმე წარმოწოლებდა ხოლმე ამ ქრონომეტრაჟებზე და ეხა როგორც იქნა უკვე ჩავდექით. ჩავდექით. გასაგები. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. თაკო, შენ ახალი სამყარო ხარ არცოდნის, ეს ჩვენი და არქის მე მგონი ერთად ყველაზე გამორჩეული გადაცემა არის და როგორ წარმოგიდგენია შენი თავი, შენი როლი ამ შემთხვევაში ამ გადაცემაში და რა სწავლობები მომავალში მისგან? იცი რა არის, პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ ამ გადაცემაზე მოხდა, იმიტომ რომ ჩემს ახალი გამოწვევა ძალიან მომწონს. ამიტომ ვეცდები ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ მაყურებელს ინფორმაცია კონდეს და მიუტანო ინფორმაცია, რომელიც მას მე ასე ვთვლი, რომ ყოველდღიურად გამოადგება, განსაკუთრებით დიასახლისთვის, მე ასე ვფიქრობ, რომელიც გამოგადგება და ასე მაყურებელსაც და მეც ნახოთ, შევხედოთ მაყურებელი შეაფასებს ყველაფერს. გადაცემა არცოდ ნაკრძალულია, გადის კვირაობით, 3 საათ დილიდან იწყება და 3 საათში ერთხელ გადის და სამშაბათობით არის უკვე განმეორება. ეხლა შემდეგ კვირაში რის ნახვა შეგვიძლია რა გადაცემაზე მუშაობა? შემდეგ კვირაში, ანუ ჩვენ ახლა ვმუშაობთ გაზიან სასმელებზე, ანუ რომ გავარჩიოთ ერთმანეთისგან, რამდენად ხარისხიანია თუ უხარისხიანია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე აღარ მიყვარ, მე მიყვები.
მოგეთალმებით ხალხო. მოვედინეთ ეს და ჩავაწერინო. კეთი, რას აკეთებ ყოველდღიურად დღეს თემაზე? ყოველდღიურად დღის თემაზე, ყოველ პირველ რიგში ყოველდღიურად გოგოებს წერ ხოლმე რა გვაქვს დღის თემა. ჩვენ წინასწარ ვიგეგმებით ყოველ დღის თემაზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში არ ემთხვევა დღეების მიხედვით თემები ერთმანეთს, ამიტომ ყოველდღიურად გგებულობთ რა თემები გვაქვს და ვამუშავებთ იმას. შემდეგ ვეძებთ რესპონდენტებს, გოგოები თემებს მიმართულებს მასზე და შესაბამისად ვეძებთ რესპონდენტებს. რესპონდენტების არჩევის შემდეგ ხანდახან გვჭირდება ჩართვა, ეს არის სატელეფონო, ინტერნეტის თუ ასე შემდეგ. ჩემი შესაძლებლობა არის რომ ხმა, კადრი და გამოსახულება იყოს იდეალური და მაყურებელმა ეთერში ნახოს იდეალურად შეფუთული პროდუქტი. შენი ყველაზე საყვარელი თანამშრომელი ვინ არის ჩვენთან? სალომე კვარაცხელია. სალომე კვარაცხელია, გიყვარს ყველაზე მეტად? კი და. ვის გააგდებდი სამსახურიდან? შენ. ბატონომაია, თქვენ ხართ ჩვენი არქის მთავარი გადაცემის 360 გრადუსის პროდიუსერი. რა პრობლემებს აწყდებით ხოლმე ყოველდღიურად და შეგვიძლიათ ამაზე რომ გითხრათ? ყოველდღიურ გადაცემას ისედაც აქვს თავისი ახლობს თავისი ყოველდღიური სტრესი, მაგრამ როცა შედეგზე ხარ ორიენტირებული და შედეგს იღებ, მაშინ ეს სტრესი გეხსნება. თუმცა ეს შედეგი შეიძლება მხოლოდ შენს პასუხისმგებლობაზე არ იყოს დამოკიდებული. გარდა იმისა, რომ დამოკიდებული ხარ შენს თანამშრომლებზე, რომთანაც ყოველდღიური ურთიერთობა გაქვს და იცნობ, დამოკიდებული ხარ კიდევ პრესამსახურების თანამშრომლებთან, რომელსაც არ იცნობ და მათ შეიძლება არ იცოდნენ შენი დროის ფასი. დღის განმავლობაში აბსოლუტურად ყველა საინფორმაციო საშუალებას უნდა იყოს საქმის კურსში რა ხდება, სააგენტოების ინფორმაციებს თვალყური უნდა ადევნოს, შეერჩიოს სტუმარი, ამ სტუმართან დაკავშირებით მიმართულება წაიყვანოს სწორად და გახადოს საინტერესო არა მხოლოდ შენი მიმართულება, არამედ წამოიყვანოს სტუმარი ძალიან საინტერესო ყურებელი, საინტერესო წაყურებელი რო იყოს მაყურებლისთვის. რა საქმიანობა თუ აკაური საქმიანობა? აკაური საქმიანობა. აკაური საქმიანობა აი უსაფრთხოების სამსახურში ვარ. ჟურნალ თანამშრომლის თანამშრომლების უსაფრთხოებაზე. უსაფრთხოებაზე. და ესე შვიდ გარემოს უქმნით თანამშრომლებს მისაღებში. შენ მთელი დღე უყურებ ხოლმე ჩართული გაქვს მთელი დღე ტელევიზორი? ყოველ დღე. ყოველ დღე. მე ვარ მაყურებლები, ასაც ქვია. აი მე რომელი გადაცემა მაგწონს ყველაზე? ყველაზე გამორჩეულად რაც გამახსენდება არის ტონიკა ხაჯიშვილის. ტყვია თუ თავისუფალი? თავისუფალთან. თავისუფალთან. ყველაზე გამორჩეული შეიძლება. ოჯანი აი ჩვენთან არის. საიდ ბაკუ. ეხლა მაზე ვარ, ვიცი ხო ჯაზე ვარ კიდე. ფიქრობ როგორც ამ ხალხის საქმე, ისე ჩვენი დღევანდელი ვლოგით საკმაოდ საინტერესო გამოვიდა. დღეს ჩვენ ამით დაგემშვიდობებით, შემდეგ კვირაში კი საკმაოდ აქტიური, ენერგიული და ხალისიანი ვლოგით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.